ქვეყანაში ნარკოს საშუალებების შემოსვლა და მათი გასაღება. აქ ჩვენ რეალურად ვხედავთ სერიოზულ რისკებს და შესაბამისად თვლით, რომ ეს მიმართულება არის ის მიმართულება, სადაც მკაცრი მიდგომები არათუ შესანარჩუნებელია, ზოგ შემთხვევაში შეიძლება იყოს გასამკაცრებელი. მიუხედავად ამისა, ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ ჰუმანური ნარკოპოლიტიკა, კომპლექსური ნარკოპოლიტიკა, ეს არის ერთადერთი გამოსავალი და ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი ჰუმანური პოლიტიკა და მიდგომა ნარკოტიკების მოხმარებასთან დაკავშირებით უნდა იყოს აბსოლუტურად დაბალანსებული, რათა ბალანსი ჰუმანურობასა და მოხმარების სახალისება შორის იყოს ერთნიშნულოვნად დაცული. ძირითადი ამოცანა ნარკოპოლიტიკის უნდა იყოს ახალი მომხმარებლების არ გაჩენა პირველ რიგში და რეაბილიტაცია. ღიად არის დარჩენილი რამდენიმე საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხი, იქნება ეს მცირე ოდენობების თემა, მეორედ მოხმარების საკითხი, რას ვაკეთებთ ამ დროს, უფლებრივი თემები. შევთანხმდით ამიტომაც, რომ კიდევ ერთხელ გაუზიაროთ ერთმანეთს, რაც შეიძლება მალე, ის პოზიციები, რაზეც ვთანხმდებით, ის პოზიციები, რაზეც ჯერჯერობით შეთანხმება ვერ შედგა, ამისთვის ავიღეთ სამუშაოდ ორკვირიანი ვადა, ხოლო ოთხი კვირის თავზე ისევ მოიწვევა საბჭოს ხდომა და ჩემი როგორც თავმჯდომარის თხოვნა იყო ყველასადმი, რომ უკვე იმ ხდომის დასასრულ ჩვენ რაღაცაზე უკვე უნდა შევჯერდეთ. ჩვენ შევძლებთ ლიბერალური პოლიტიკის შემოტანას ყველა ნივთიერების მოხმარებასთან დაკავშირებით, თუ ასეც გადავწყვეთ მხოლოდ მაშინ, როდესაც ინფრასტრუქტურა და სერვისები იქნება მზად. იზიარებ პრინციპს, რომ სანამ არ მოხდება ინფრასტრუქტურის საუბა, რომ ჩვენ შევთავაზოთ სერვისები საპატრიმო საჟელის ნაცვლად, მანამდე რა თქმა უნდა დეკრიმინალიზაცია არ მოხდება. ეს არის შესთანხმებელი საკითხები, რაც გითხარით. პირველი რავადაში, ანუ ჩვენ ამობთ ერთი წელი, მაგრამ ნახოთ რას გვეტყვის თავრობა, რომ მომზადდება პრევენციული სერვისები, მეორე სამკურნალო სერვისები, მეორე თემ გახლავთ ზღვრული ოდენობები გარკვეულ ნივთიერებებზე, გარკვეულზე შეჯერებული ვართ, მაგრამ გარკვეულ ნივთიერებზე რჩება. ამის გარდა კიდე რჩება, თქვა, თუ არ არის საპატრიო საჟელი გამეორებითი მოხმარების შემთხვევაში, რაშებით, ისე მხოლოდ ადმინისტრაციული საჟელი იქნება, თუ რაღაცას დავამატებთ და ასე შემდეგ. სახალხო დამცველი მნიშვნელოვნად მიიჩნევს, რომ არსებული ნარკოპოლიტიკა ჰუმანური და მორგებული ადამიანის უფლებების დაცვაზე, ასევე მიესალმება აღნიშნულ კანონპროექტს და მნიშვნელოვნად მიიჩნევს იმასაც, რომ პირადი მიზნით მოხმარებისთვის თავისუფლების აღკვეთას არ ითვალისწინებდეს მოქმედი კანონმდებლობა და ამ მიზნით განხორციელდა შესაბამისი ცვლილებები.